ვიდეო არის იმათვის, ვინც lines და neutrals არ აღიარებს. ეს არის ICC-ის, IEC-ის, ანუ საერთაშორისო ელექტროკომისიის დადგენილება ფაზური დენსა და ნეიტრალურ დენების დასახელებებს შორის და ზუსტად ნეიტრალური, ანუ ნულს, რასაც ჩვენ ვეძახით, მოხსენიებულია ნეიტრალად, აღინიშნება N-ით და მისი მიღებული ფერი არის blue, ანუ ლურჯი. დამიწება არის პეთი, აღინიშნება და green yellow, ესე წერია. Line is single pass, ანუ მარტო ერთი ფაზის შემთხვევაში L-ით აღინიშნება და არის brown-ი. სამი ფაზის შემთხვევაში L1 brown-ი, L2 black და შავი და L3 grey. ეს არის IEC-ის ფერების სტანდარტი, ცვლადი და გავჩერები. რასაც მე ვიძახდი და რასაც ვამბობ, რომ ასე არის განაწილებული, ეს იყო რეალობა. მე რასაც ვამბობ, აბსოლუტურად არის გადამოწმებული და წაკითხული საერთაშორისო ელექტროკომისიის დადგენილებებში. რაც შეეხება სხვა ქვეყნის ფერებს, აქ არის კანადის ფერები, არის კიდევ ამერიკის სტანდარტები, არის ინგლისის სტანდარტი და ასევე არის საერთაშორისო მიღებული ყველა სტანდარტი. აი დავუშვათ, ნახოთ ალტერნატიული ჩვეულებრივი დენი. ფაზა არის ავისფერში, ნეიტრალი არის ლურჯში, შავი ფაზა, სამი ფაზის შემთხვევაში L1 შავი, L2 ყავისფერი, L3 ნაცრისფერი და დამიწება მწვანე ყვითელში, ზუსტად როგორც იყო იქ სტანდარტები მოცემული. აკუმულატორის შემთხვევაში ჩვენ რო ვიძახით პლუს მინუსი, აკუმულატორებზე არის პლუს მინუსი, ის არის მუდმივი დენი, ხოლო სახლში გვაქვს ჩვენ ცვლადი დენი და იქ არ შეიძლება პლუს მინუსის თქვა, იქ უნდა თქვა ლაინი და ნეიტრალი, ან ფაზური დენი, ცვლადი დენი, ხოლო აკუმულატორების პირობებში ეს არის მუდმივი დენი, სადაც მუდმივად დაფიქსირებულია პლუსი და მინუსი თავის პოლუსებზე და არ იცვლება არავითარ შემთხვევაში. ეს ახლა არის IEC-ის აკუმულატორის შემთხვევა, სადაც წითელი არის L პლუსი, ანუ პლუსი, L-ურჯი არის მასა, ხოლო მინუსი, L მინუსი არის შავი. აქაც დამიწება არის ყვითელ მწვანეში.